Let's go, boy! ზიმა, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. მე მისი წამყვანი კაი იყოს ზიკო. ზიკო ვარ და დღეს ჩვენ დავარეაქტებთ PvP-ს ნახევარფინალების პირველ ბეთლს, კამი მოსკა vs თოლო ენჯელაი. სანამ ბეთლზე გადავალთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ საუკეთესო კეპებისთვის კეპკულტურას უნდა მიმართოთ, აღწერაში არის კეპკულტურას ლინკი. ასევე კომპიუტერული მომსახურებისთვის, სისტემის აწყობისთვის და პერიფერიისთვის უნდა მიმართოთ GS Shops. ძალიან კარგი ადამიანები არიან და ყოველთვის ცდილობენ, რომ ბიუჯეტურ ფასად შემოგთავაზონ ბაზარზე არსებული მაქსიმუმი. რაც შეეხება ამბავს. ძალიან კარგი ივენთი იყო. ვინც ადგილზე იყავით და აუ რა კაი მუსიკა თუ რა კაი სიმღერა, აბა დავაშაზამებ. მაგ კარგ სიმღერებს მე გირთავდით. არ ძირითად შემთხვევაში არ მინდა ხოლმე ამაზე ყურადღება რო გავამახვილო, მაგრამ ვიდეო სპეციფიკიდან გამომდინარე მიწევს ყოველთვის რომ ამაზე ვისაუბრო. მაქსიმალურად თავშეკავებული ვიყავი საუნდჩეკების დროს. იქაც ადგილზე ყურებში არაფერი არ მესმოდა. და არ ნუ ბუთებიც ან მონიტორებიც გამორთული მქონდა რომ ხმა რას ბაზრობდნენ ბიჭები, ეგ არ მომესმინა რა. რეაქციებით ვიცი რომ ძალიან მაგარი ბეთლი იყო ორივე მხრიდან, მარჯვენა მხარესაც და მარცხენა მხარესაც. ეხა კი ჩვენი მთავარი მიზანია კარგად მოვისმინოთ და გქონდეს ის რეაქცია, რა რეაქციაც უნდა გქონდეს ადამიანს, რომელიც პირველადი მოსმენის რეაქციას აკეთებს. ძალიან ბევრს ეშლება ხოლმე და გონია რომ უნდა დავაპაუზო და განვიხილო რაღაცეები და არაფრის განხილვას არ ვაპირებ ამ გადაცემას, თუ დიდი ხანი უყურებთ, დიდი ხანი რა 6 წელი არსებობს და თუ 6 წლის განმავლობაში უყურებთ, იცით რომ ამ გადაცემის მთავარი კონცეფცია არის რეაქცია. რეაქცია, ანუ თვითონ სიტყვა გეუბნება, რომ რეაქციას უნდა უყურო და რეაქციას უნდა ელოდო და არა მაგალითად, რა ვიცი. აი ამან ეს იმიტომ უთხრა, რომ აი ეს იმიტომ აი ესე. არა. იმიტომ რომ ეგ არის ძალიან ცუდი მსჯელობა. ქართულის მასწავლებლები მაგით თქვენ ტვინს გირევენ, როცა გეკითხებიან, რომ აი რა ჩანაფიქრი ქონდა აქ პოეტს. არასდროს არ გეცოდინებათ რა ჩანაფიქრი ქონდა მანდ პოეტს. ოკეი, კაი, შეგვიძლია ჩვენ რომ ბეთლზე გადავიდეთ პრინციპში და თხოვნა მაქვს არხი გამოიწერეთ და ეს ვიდეო დაალაიქეთ, რომ რაც შეიძლება მალე მოიყაროს რაღაცეები. წავედით. Yeah. ისე გაიქენი რო გააჯვი პოდკასტებიდან შენ ახლა ინანე მე იმ დროსაც მაგრამ მე კიდა მართლა გეკიდა? მე კიდა ბიჭო კამი შენ გინდა? მე მინდა. აუ არა მე მინდა. ხო კაი. კაი კაი კამი ვაი ვაი. რა დღე გაგითენა შენი ოპი ენჯელაი. ტარიფი რო იყო იქნებოდი ლაი ლაი ცუდი Wi-Fi ჭედავს AI okay okay check it. ზეწარს ვაფარებთ ხედარს ვისი შოუ გინდათ მაგრამ მე შეგიცვლის სცენარს. ხო იცი მთავარია არ ვაწყენინოთ სენაკს. სახით გახეხინებთ თქვენ ორს მონოჰოლის სცენას. დღეს ვიქნები რობერტ ჰანსენი და ტყეში გაგიშვებ. მერე აზარტისთვის თქვენ ზენადირობას დავიწყებ. ახლოს მოიწიე შეხედე როგორ ეშინია. ცხვირზე არ გიგაიფები კამი ნუ გეჩინია. მე ძალიან მდელი კამი ძალიან ბზენი. რას იზამენ ესენი მე თუ რამე არ ვქენი. ჩემი ბრალი რამდენი მე ვარ შენი დამტენი. გაიხსენე რა ვქენი წარმატება ვარ თქვენი. რამდენი მიგონდა მეთქო მაგრამ დავუტოვე ჰეითერებს სათქმელი. არა და მეგონა მქონდა თესლი ფლოუ და კიდე პანჩები. გაეტანილი დავდივარ განავზივარ ერთად გილას და მიზახე დივა უნდა მოსვა ასურელი კაცები ფექს. ეგონა ძალიან ბევრს ვიცი მექნებოდა ცესკის კილი თქვენც როცა წერდით ელოდებოდით უფრო მეტ ჩემგან მაგრამ გარემოება მომიწყობენ და ჩიკი ჩიკი ახლა never dance. არავის შკუაზე მე არ დავდივარ ამათი ბრალია თორე კულტურული მასტი ვარ. თავი კი არა ძმა საკერთესლი ლამინატია. ისე შენ ძმობას მიცავარ მართლა კაი თავი გაქვს. Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? მოდი ვნახოთ. ხო ჩემი ხმარა მდენად სანდოა, შენ თუ ხარ ადონისი ხალხში მე ვარ როკი ბალბოა. სულ თქვა შეგეკვრებათ ყველას აგერ წყალქვეშ ვარ მგონი, ვერ წაიღებს ესე ჩემგან ეს განდონი პლანქტონი. შენიც მიგეღწია ბიჭო იქნებ მარტო რამეში, მე ვარ ამის ბიზრი ამე წავიყვანე ქალებში. ვიცოდი რომ იდგებოდი მოსკა დაიწყებდი ტყუილებს, ძმა კაცი გავწირო მერე რა ვასწავლო შვილებს. ნინა დრამას ქმარი რო დაგიდგეს რა ეტყვი შენ პირისპირ. მაქსიმუმ აერიდო ან კიდე ბილი ჯინ. მერე გავაცამი გამარჯობა ზამი my name is ავტო but you can call me. ჩემი იდეა იყო რომ ვაფშე აქ გამოხვედი, ჩემი პროექტი ხარ პროსტა სოყელშია მოხვედი. ტელეფონზე ვარჯიშობ და ვიგებ ხო არ გცხვენია, ჩემი პარა არ მინახავს ბიჭო სამი წელია. მე ამ ღამეს დიდხანს ველოდი, ძველ ამბებზე რო გიმღეროდი, რა დრო იყო მოსკა რო არ იყო მელოდი. Yeah, round. Round. ბიჭო, ძალიან კაი ბიჭები არიან რა. მოდი ეს ვაღიაროთ, რომ ენჯელაის ძალიან კაი სქილები აქვს, მომწონს მე ენჯელაის სქილები ძალიან. თოლო ბეთლიდან ბეთლამდე ძალიან იხვეწება და ერთადერთი ვარიანტი არის ალბათ, რომ ცოტა სიმძაფრე შესძინონ, სიმძაფრე რა, ანუ სიცხარე უფრო შესძინონ ამ ყველაფერს, რასაც აკეთებენ. სხვა ყველაფერი კარგია, არანაირი გადაღეჭილი ფლოუები და არაფერი ისეთი, რაც უკვე ნანახი გქონდა. წავედით აბა. მოსკა ძმა უნდა მოგიკლა აქ ინტრიგა დიდია, მე თქვენი ხვიჩა და გოჩა მაგარი ყლეზე მკიდია. უკვე მეორე წყვილი, ვიზეც არ ვიცი რა ვწერო, no name ფილი. შენ სად იყავი აქ მე რო წერდი შენნაირებს ვიშორებდი რა ბეთლი. გუშინ პირველად ნახა ქალის მკერდი. Yeah, კამის ვეუბნები დამანახე ვინეები და იმახსოვრეთ ბავშვებო ჩვენ ვართ თქვენი ბიძები. თვალებს რომ იქაჩავ ზედმეტად შეხვედი როლებში. ნაბოზარო პირველად მე წაგიყვანე ბოზებში. ვერაფერს ვერ გამიტყამ რასაც ვიზამ. გადაგირთხამ პროსტა კითხავ. გიოს დანახვაზე ხო არ სგვირთავ არ გაწირავ მაგრამ მიწევ აკვანს ღირწევ გაძლევ სივრცეს რო გაიქცე. ზნაური ფლექსის ავტორი მე ვარ ჩემთვის, მე შევეცი არასწორებს მაგრამ ვარ ჩემთვის. ბევრზე მეტი სქილი ავწონი მაგრამ ვარ ჩემთვის. პირში თუ მოგეცი ჩათვალე რო ისევ შენთვის. ენჯელაი შენი თქვი რომ შენი სისხლის სომხურია. შევეცით სარუკია სულ შეგიდებს ოფურია. ახლა გეტყვი ზუსტად აქ რა არის ჩემი ბრალი. შენი თვე რასოდეს იამაყებს ერევანი. რაღაც ვერ გაიგეთ და მოვლენებს ჩამორჩით. და მე მგონი თქვენ რუსიას ევასებით სხვა ბონჩი. თქვენნაირი გეი პარა ისტორიას არ ახსნობს. ვეტუსაზე უკეთესი არ მოგეტყნათ არასდროს. უკაცოდ ორი გადგილიან მეკობრები ვართ გარიბიან მოსკა და კამი გასწავლიან და თქვენ ნორმებს გადადიან. ცომეში თემაში სარგვა თემაში ვერ წავსი შენ და გაბრუნებს ენაქში შენ კიდე გაჯვის სევანში. მე ვიყავი შენი ძიძას და ბიძას და ბიძას და ვისგას და ასეც რომ აქ დგას. ბეთლის მერე ბარში დავლევ ტეკილას და თუ გინდა დაგამუღამებინებ ამ ბარსაც. შენი ფანჯის ნეტა რატო იყო ნაცნობი? ხელწერა არის ვიღაცის მე ასე მგონია. იმდენი რამე გათხოვეთ ბოლოს შენ გათხოვდი. საღო კამი შეჩე მაგრამ თესლი ფანჯი გქონია. ფანჩები ვახარისხე ფიქრით ტვინი გადამეწვა. რა დამეტოვებინა და შენთვის რა მომეცა? თოლოს ფლოუები სადღაც განაგონია. საღოლ მოსკა შეჩე მაგრამ თესლი ფლოუ გქონია. თაიროს და ვენტუსას რო ეუბნები ჰერმიონას მოტყვნა გინდოდაო წუხილის განოხრავდი. ჩვენზე კარგად არავინ იცის რა მძნეველ ხარ. გამორიცხულია ჰერმიონას შენ არ მოტყნავდი. ჩემგან ამუღამე ფანჩი როგორ იწერება, მაგრამ დღეს ეგ არ გიშველი შუაზე რო გადაგწყვეტ. ფლოუ მოსკამ გათხოვა და ფანჩი მე მოგეცი. ნაბოზარო ბავშო იცი ლეგოსავით აგაწყვეტ. საჭირო კი არ ხარ დაგცინიან, მაგრამ თქვენნაირმა არიფებმა არ იციან. პროექტს ხომ რო ასე ღადაობას მორჩეს, გაკლებებენ ვენტუსას და გამეწლოვეს ორჯერ. თოლომ ერთხელ დაამუღამა და გადაწყვიტა რო ჭირდება თურმე რეფერენსი კაი რამეა. ლელა წურწუმიამ შემოგითვალა პატარა ბავშვი ხარ და გააჯვიო შენთვის უკვე ღამეა. მეც მყავს აქ სომეხი ძმაკაცები, მაგრამ ცა ვატანე მყლე არავინ ვიცი შენი სტანა. რა გინდათ მონოჰოლში ან ამ დიდ თემაში? კანიაკი ტრაქში და იბეტლავეთ სახლში. ვახ ბიჭო, კაროჩე, მოსკა და კამი სავარაუდოდ ისე წვრილად ჩამოყალიბდა, რომ აი მინუსის ძებნას აღარ იწყებ რა. ანუ ეგ არ ვიცი, კარგია, ცუდია, რა არის ვაფშე, მაგრამ ანუ მინუსს აღარ ეძებ. მინუსი იმდენად არ ჩანს. შეიძლება რაღაცა მინუსები არის, მაგრამ ანუ არ მოდის ეს მინუსები შენამდე, ხვდები? ანუ არის ისეთი მოცემულობა, რომ იმდენად მაგარი დუო გაიჩითა, რომ ანუ ეს არის ლეველი რა, ანუ პატივისცემა ყველას ვაფშე. მაგრამ ანუ ორი-ორზე საუკეთესო წყვილი, რავი, ვინც გიტივტივდებათ თავში, ალბათ ეგ არის. მოსკა და კამი, ხო? ანუ ცალკეულად ყველა თავისებურია და ყველას თავისი ამბავი აქვს. მაგრამ აი ეს B2B არ ვიცი რა. საოცრად კარგი სინქრონი, ფანჩებს ისედაც არც ერთი არ აკლებდა და ანუ ვერ იტყვი, რომ რომელიმეს ხარჯზე რაღაცა დაიკლო რა. პირიქით მომატებული თუ არა აქვთ სასწაულად კამისაც და ბანისაც. ბანისაც, კამისაც და მოსკასაც. კაი, ჩახუტება აქედან წავედით. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! აუ, ეს ძალიან კარგი ბითი იყო. გადავდენით ან დაგდენით, მაგრამ არ გეგონოთ მეშინია თქვენი ვერ გამაჩერებთ რომ მქონდეს შემაკავებელი მოსვა რო ეს ველი დავაგდო ორი რეპერი კიდე გამიმზადეთ სხვები. რამის სახე მოსე უნდა გავყო თქვენი ზღვები. ნო ეს ბრალია რო ბლატაობენ ეს ჩვენები. მოსკა კარგად გახარა ბაჭუნე ეგ თვალები აწივს დაისივნენ ეს კაცები ყავყონები. შენი ბოლო იქნებოდა სპორტინგი ან ფურგონი, ხო რონალდო მე ვარ შენი ალექს ფერგიუსონი. ხო იცოდი მოგიწევდა ჩემ თვალებში შეხედვა, ეს არის შიფუ თაი ლონგის საბოლოო შეხვედრა. ძალიან პერსპექტიულია მოსკა ჯანო ანანიძე. მართლა ხედა ვინ არის PVP-ს ლოდარიძე. შენ შეეჭი შეიტანა ამ სკეპტიკოსმა, ვერ გაგზარდა ვერც დაფილომ და ვერც ბოტანიკოსმა. 4-3-3-ზე ხვას ვერ ამოიღებ ხო იცი? უკან იმიტომ გით გავა როძმა კაცობა ვიცი. კამი მე ვთქვი ვაფშე კი აქამდე რო არ ვამბობდი, ხო იცი რომ ამათ პროსტა ვეშოლკებად უნდოდი. ხო გითხარი გადავტენი პირველი ბეთლის სასწრელი მეორეზე შემოვარ და ვარ მაგარი მშიერ ამას როგორ შემატარე წავაქციე თასი. მე ვარ კამი მოსკა უდაბნო და კიდევ ეს ეგონებას მოსკა მოგონება დარჩება. ჩემი ფურთხი თურმე აგერ დიდი ხანი არ შება. შენი ფანჩი რო ამიხსნა დიდი ხანი დაგისდი, მაგრამ რაც გონია რაც ისავს არც ერთი არ ისი. არ მოგვპარავთ ვინაობას უნდა აგახიოთ სახე. არ ვარ ანგელოზი მოვიჭერი მთები ნახე. ლუციფერი მოგეპარეთ მოგიმზადათ მახე. ისევ ორი მონადირე როგორ გადავლახე. მოდათ ბიკინი ბოტომს მე აქ გადაგიხევ სირძე. ახლა უნდა გეს სკვიდვარდს გადავარტყა ცხვირზე. მგონი კამის ეს მაგარი აშვებული ყავს. გოგოზე გადახვალ მოსკას გაფოლოვებული ყავს. შენ ხო UEFA-ს ფავორიტი ხარ ნუ ფიქრობ ხმაზე. დღეს ან მე დაგიდობ ან მოიგებ ჟიურის ხარზე. ხო და მოსკა რატო გაქვს მითხარი პირი დახურული. მიხვდით რომ მონაყინზე აქ დამუღამებული. ახლა მე განახებ ბიჭო როგორ უნდა წერო. რაკეთ მოიწია შენ კამის მარცხენა ხმერო. შენი ფლოუ მაკლიპინა თავზე გადავდენო. შენ კიდე ეგ პირია მოვიგარო თქვენზე. გამოვედი სანადიროდ შემოვჯექი ცხენზე. პროექტი ატრო და შემოგაბი ტეტლზე. უძლეველი არმადა ვარ და დაგიშვებ გემზე. ნაპოლეონი ვივიძე წოლის ასე გვიწევს შორე არ ვარ იცი მტერი მოსისხლე. საფარ შევა მოწვევ ნონჩალანტი მაიკ ლოლისე. აბი მელექობა სიბრალებს მე კობრეა მგონი. მაინც არ მოგზემს ის როდი შენ ელიზაბეთ სუონი. მოდი კამი უთხრა თოლოს რამე მედიცინაზე. კაი დაკალი ტრაკზე. კაი ხანია ორივე ავადმყოფია ვიცი. თოლო მოგიწევს და არ ღვიო ჰიპოკრატეს პიცი. ჩემი ჩევები არ წყიე ბოზო. მე შექმენი და აღიარე ბოზო. ჩემ ძმაკაცს რატომ მოუგეშე ბოზო? ფანი მე ბეთლავე გამოდი ბოზო. Game 7-ია დღეს აქ ლეიკერსი ბოსტონი. მე ვარ ლარი ბერდი შენ ხარ კამი მეჯიკ ჯონსონი. მიემატა გვამეს ბოქსში დღეს ორი ძმაკაცი მოკლულია. აქედან ასოლს ვერ წაიღებთ ილია თოფურია. რა რა. აუ ძალიან კაი რაუნდი იყო. ძალიან კარგი რაუნდი იყო რა. ან ბითი იყო მორგებული აი მაქსიმალურად კარგად ბიჭების მხრიდან რა. ფუ, აი ეს ერთი შეცდომა რო არ ქონოდა, დიდი ალბათობით არ ვიცი. აქეთ მხარეს რა ხდება? გამანადგურებლების მხარეს აზრზე არა ვარ. გავიფიქრე ვუჯიკო თუ გავუწოდო ხელი, მერე ანგელოზებს ვკლავ როგორც დინ ვინჩესტერი. ხელები არ მიკანკალებს ორივე ვტენი, თან ძმას ვეხმარები ვარ სემ ვინჩესტერი. ჩამოვედი სენაკიდან ჩამოხვედი შენც. დავიწყე გამელოდება, გამელოდი შენც. დავიწყე რეპის კეთება და დაიწყე შენც. ბოლოს PVP-ზე გამოვედი. გამოხვედი შენ. განა პრობლემაა ის რომ ყველაფერში ბაძავ. პროსტა მართლა ვერ გავიგე შენ რა ქმნილება ხარ გადაგიარო თუ ვიამაყო დღეს იქ რომ მიდგახარ, მაგრამ თავი და ბოლომდე ჩემი დამსახურება ხარ. Yeah, არ გიხდება მიკროფონი ხო და მომეცი მე. ჩვენ გავატასავებთ ფინალში და მოგვეწიეთ. ბონკში არ ეტევით დიდები ხარ ცოტა თორე ბოსის შვილი ვიყო ბიჭო მართლა თუ არ მომეწიეთ. გამიხედეთ flows კარიესებს. შენ რომ მე გამაგდო ხალხი დაგიპატიესდებს. ჩემთვის რაც არ ვარგა შენ ეძახი კაი ვერსებს. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა აი ესე. ვერ გავიგე რა არის გაუგებარი და ბოლომდე გაუღებ პანჩების გარე თუ ღია ამაში წააცალე თავი და ფინალის სამზურები ჩვენი არის დღეს ხო იცი მე იქნები ჩემი ენი ვრე მოიგებ რაკატო გაწირე თავი და თუ კი მოვიდო მე და შემოყვალე და დღეს მე ვარ კაენი ჩემი ახმალი. Yeah, ეხლა მოგიხვებით თოლოს იმ პატარა მოგზაურობაზე როცა იყო 4-3-3-ში. 3-3 არა ჭურჭელი რეცხა მაგდენი არ გაურეცხავ სახლში. უკვე დროს ვაკარგინებ და მალე გამიშვი ძმა. წაგების გრაფაში ნულიანი გაიზრისა. გამახსენეთ როგორია თქვენი სტატისტიკა. BDM-ის ნულიანი ჩვენთვის არის დირკა. ეხლა გეტყვი რატო არ მინდოდა შენთან ბეტლი განა მეშინია. იმიტომ რომ. უძველესი MC ხარ. პროსტა პირში რომ მოგაწვდი შუა მონოჰოლში მერე ვიცი ისევ ჩემი დასაწყნარებელი ხარ. თოლოს მების ტესლი სტილი აქვს. ეგ ნანეტია. თუ ჟონეტია. კაბრიოლეტია. თოლო პოეტია. ოღონდ პიზდეცია. თანაც დოცენტია. ჩვენ დონემდე ვერ ავლენ ამ უნიჭოებს, ქვდენია ჭუჭულს წელავენ ტყუილად და ვერაფერს ვერ შვებიან. ეჭელა ჯერ არა ჩვენი ჯერია. უნდა ვიჯერო გული რომ წავალ რაც გინდა ქენიაში. მე გაქცითე. ძმა კაცი მე გათხოვე, მერე შენ მაგივრად ხო არ ვიბეთლაობ თხოვე. მარტო იმიტომ უნდა გავაგდო დღეს ესენი ფინალში რო არ ნახოთ შაკირას რეფერენსები. ახლა მიდი და ეძებე შენი მთველი პარა. მარტო დაგტოვა და აქედან ვერ გამოძვრები. ვიცი ჟიურიში არ გინდოდა ძვალი, მაგრამ დღეს უნდა დავტოვო თქვენ ორისგან მარტო ძვლები. ყველაფერი მე გასწავლე სულ ხელით გატარე. ფინალია ჩვენი ხო იცი და გაგვატარე. თორე გადაგივლი თოლზაც არ დავახამ ხამებ სხვასთან წაგებას ვერ გადაიტან და მე გაგატყავე. და შენ ჩემნაირი ძმაკაცობის ღირსი არ ხარ. განა შენი ვალი მაქვს შენ თვითონ მისია ხარ. შენ არა ხარ ანგელოზი და არც პრინცი არ ხარ. პროსტა თაიროს ხალეზე დახვეული ფიფკია ხარ. ამნეზია მაქვს და დამავიწყდა წაგება რა. ვენტუსა რო წამოიწია მგონი გაგეპარა. დავანაწევრე და ნაწილებად გავიყვანო. ეგოისტი ვარ მარტო თავი უნდა გავიტანო. აუ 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 ბიჭო, აუ რის თქმას ვაპირებდი არა და დასაწყისში ჩემი. აი 2-0-ია, აი როგორი ნათელი 2-0-ია, იცი? ახ ჩემი. აი რა უნდა თქვა? პროსტა მაინტერესებს, აი რა უნდა თქვა? აი რა მაგარი რეფერენსები იყო ეს დინ ვინჩესტერი, ანუ ამაზე ეს გაინტერესებთ? დარწმუნებული ვარ, რომ არ გაინტერესებთ ეს. ან ყველა ვხვდებით, ან ერთადერთი კიდე რა მინდა ვთქვა რა. კამის აქვს ძალიან კარგი პირის აპარატი რა. ყველაფერი ისმის. აი თუ იქეთ, აი მაგალითად Skyres-ზე ხო არ გესმით რაღაცეები რა, Skyres-ზე, იმიტომ რომ სიტყვებს ყლაპავს რა. აი კამიმ რაც არ უნდა იბაზროს, ყველაფერი გესმის რა. და ეგ ძალიან დიდი პლუსია. შევთანხმდეთ მაგაზე. არ ვიცი რა. მოიჭიდეთ აქ იმატებს წვევა. დღეს მონოჰოლი ჰაერში აიწევა. ვიცე კამიკაძე ვინც ეწყება. აქ იწყება არ დავიწყება. ვინ დარჩება ვინ გამწვავდება. ნასავდება ეჭლა იბადება. სტილია კოსმოს კომენტების გვემას. Let's go! მე დო dance floor ბენზო გადავიდა დენზე. თქვენ ხო შეაგროვეთ ინფო ჩვენზე. იარე წრეზე, იარები დანზე დამიჯახე ტარძან ჯგუფების შორს. შენობაში ყველაზე მშვიდი ვარ წვეთში. ვაბაუსებ მასებს დავათოსებ. მოსკას დავანახოთ რეალური დენსი კამია ფეფრი. რა ვქნა ასეთი ვარ სექს ვაუ ვაფშე არ მჭირდება ფლექს ნა მე ბიჭები ერთად გაიჩინენ და ეგონათ რომ რამით გამაგურებდნენ მე მე რო გადმოვიღო ჩემი რეალური სკილ თქვენ კი არა ვერ გამაჩერებ და ვერავინ თქვენ ერთხელ იბეთლავეთ იქნებ რამე გამოვიდეს მაგრამ რეალურად თქვენ ხართ ვაფშე არავინ. მეზობელი ფავორიტი ავთო. რეფერენსი მახსენდება ნეტა ვისმი ვანდო მახსენდება ბიჭო რო არ მოსულა მე მარტო ბოლო ერთი შეკითხვა მათ არ გოვითო ბრატო ნუ თუ სომხურის ვახოდები არტურ გადაიღეთ ჩავატანებ საკუთარ წინიდან დანერას ვაზრობ ავთო. ავთო ხარ, მეზობლებს ახსოვ ხარ, სახლში მარტო ხარ და ვერ გამოხვალ. მოსკა აქ ხო ხარ, სახლში მარტო ხარ, ამხელა მახსოვ ხარ. ვინას მოუტყანი შენი თავი, ჩემო კამი? არა წარა მარა თქვენი ანა ბანა მომეს და მე მარა მოსკა კამი გადაფარა აქ ახლა მიწა ფარა და გათვალა ხალხი არის ფარა თუ არ ებასები აზრი არ აქვს თანაც ამეხა და შენი პარა უზელი კლაქა პარა ჩემი სტილი განა თქვენი კიდეც ტანცარა მინდა მეტი ქილი განა დამანებე თავი თოლო იქნებ რამე უთხრა დავიღალე რავი ვაიმე. ხმით აგიხსნი კამირა სირი ჩახარ განახო. მე ის მილფი არ ვარ თხოვო და პასპორტი მანახო. საღო ბიჭებო კი მართლა ისე კაი საიყო. მოსკაც არ გეყოფა მარტო ჩემი ყლე რო წაიღო. რა ის მიდი მალე მალე გადამალე მალე კამი ეჯელ აი დამაცადე ამას ვაჯო ორი წარი. შენ ისე მართლა ფავორიტი ხო არ გონია თავი თქვენ ორისგან გამოვთარე თავი ძოზე მესაკრავი. რამდენი პოეტი? რამდენი უნიჭო? ბევრია რეპერი. ეს ორი ტყვეა პროექტს ხოს მარტო აქ ორიგან დონი და 12 კი არა ეს ორი ჰუ. აბა რა ეჯელა იმ ბიჭობთები გაშალა. თქვენ კი არა ჯგუფია მან დაშალა. მიდი მომიწიე ძამე მასალა. აბა რა აღარ გამოგივართ გამარჯვების მიწერა. ხალხმა გადაწყვიტოს ძალიან მოგიგეთ თუ ისე რა. რაუნდ. ბიჭო, ძალიან კარგი რაუნდები ქონდათ. პირველი არა, მეორე და მესამე რა. პირველი რაუნდიც ოკეი იყო რა. ანუ ეტყობათ, რომ შრომა არ დაუგლიათ და ეგ ძალიან დასაფასებელია.. და რავი, არ არის ცუდი დუო რა. ვიღაცებს, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, დიდი ალბათობით იტყვიან, რომ აი თოლო ენჯელაიმ მოიგო ეს ბეთლი, მაგრამ მაგათ აქვთ განსხვავებული აზრი. წავედით. ამ ბავშვებს გადავუბენ ჩემ წინ უნდა დადუმდე სად თუ არა გადავუგდე და baby დავაბრუნე ამ ბიტზე ვერ გამოდის და ეს ვერ გადამწონის ამ მწვერვალს ვერ გადმოდის ვერ უძლებ როგორ მოხვი მაგელოზე თვალება მებარება უკარება მაგრამ მაინც არა ხო არ დაგება. ფუ ფუ ფუ. აქ შეიძლება თქვენი კომპანიის რეკლამა ყოფილიყო, მაგრამ თქვენი მარკეტინგის მენეჯერი უკვე რამდენი თვეა ბიუჯეტის გადახარჯვით არის დაკავებული და არც კი იცის, რომ product placement-ს სხვა კრეატორები უფრო კარგად აკეთებენ, ვიდრე არაფრის მომცემი ციფრები TikTok-ზე. ამით ბედნიერია, ბიუჯეტი იხარჯება, შედეგი არ არის, შედეგობრივად ქართულ მარკეტინგს დედა ეტყობა. თუ გსურთ, რომ ქართულ მარკეტინგს დედა არ მოეტყნას, მიეცით შესაძლებლობა ადამიანებს, რომლებმაც უფრო კარგად იციან გადაღებაც, დამენეჯმენტებაც, product placement-იც, ლოჯისტიკაც და თქვენი პროდუქტის იმ ნიშით გავრცელება, რა ნიშაც თქვენ არჩეული გაქვთ. რავი, იფიქრეთ ამაზე. ჩვენ კი გავაგრძელოთ რეაქტი. ფუფ. კაი, ცოტა უკან თავიდან დავიწყოთ ეს რაუნდი. ამ ბავშვებს გადავუბენ ჩემ წინ უნდა დადუმდე სად თუ არა გადავუგდე და baby დავაბრუნე ამ ბიტზე ვერ გამოდის და ეს ვერ გადამწონის ამ მწვერვალს ვერ გადმოდის ვერ უძლებ როგორ მოხვი ანგელოზი თვალება მებარება უკარება მაგრამ მაინც არა ხო არ დაგება. თუ გინდოდა ამ სეზონის წაღება და დადება ანგელოზი ხარ მაგრამ რატო შეგასინა თვალება? გონია რომ ბიზნესია ეხლა თუ კი გარე პატა ძმაკაცებთან გარე გადა მერე მოსკოვ ჩაკეტა და გარები გადაკეტა თუ აკეთებ გააკეთე ნუ გაყარებ ჯერ გაჩეკე და გამივიდი ჩაკებე. თან აქ არ ვარ გავარ და ვარ მაგრამ დაგახვალ და ნახავ ხვალ დღეს ვინ გავარ და ჩალავ და ბარგი მისი ვინც გაბაგა. პანტერას ხარ ფლოუ თითქოს ვაკანდა. მე რასაც გიშავებ იცოდე ბიჭო რო სულ რომ მოინდობა ვერ უზავ შენ თავს ძალა არ ვიხმარე ხერხი მოვიტანე მარა გაირკვა რომ ვერ თუ საქმე ხავს. ამის ფონზე შენ ბედავ რომ წინ დადგე და მაიძულებ რომ წერო შენზე. ესეთი რა დამუშავე ფლოუს რომ აფიქრებს ასეთ ყლეობებზე. ქალთან როცა წახვალ არ უნდა დაიბნე ძმა. რეფერენსებს ჩაგიყრი რა როგორ უნდა ქნა. ბარედავ თვალე და ბარემ თან ამის მოსავალსაც ავიღებ მალე. იდექით კარებთან აქ არ მოხვიდე და პირველი ვის დავაჯვა გაითვალეთ. შენ უკვე გაჯვიდე შენი ჯერია. პანჩი თუ როუსტი რა გირჩევნია? შენი ორივე ამირე ვიე და ბიჭები ცოტათი დაიბნე ვია. მეუბნება არ გამწირო. ცოტა დამინდეო. თავია მარიდეო. მერე მესაც წავიდეო. PvP-ში მინდა ვიყო. და კარები გამიღეო. მე თუ არა გამიგებ მთელი გულით გაგინეო ასტი კიდე ასტი თუ გასტი გაცლი არ გაგიშვებ თუ გამსტი დაგშლი ნაწილებად ხარ ფასლი ეწვალე ეწამე მოგება მაგრამ ვერ გამსტი. თქვენთვის ეს არ არის დასასრული მაგრამ მიხვდებით ამასაც დრო რო გავა. ანახე თაიროს გადაეცით ასე უნდა მოკლავ უკან თოლორ დავა. უნდა გავაგრძელოთ წასულებზე არ ჩერდები რაც არ უნდა არ მეცალოს. სახეზე იმდენი ფანჩი და გაცალე ნეტავ ასე მტერი დაგეცალოს. მიდი ხო შემერე მე უპერე რეპერო ვარ მეფერო ნუ გემერო ვარ ცადო გადამემტერო ხარ ჰეტერო მაგრამ გინდა რომ თაიროს მოეფერო შენ რეგვენო და გინდა თურმე ენჯელაი შეტენო. ენჯელაი თესლი რეპერია იძახის რომ უნდა გაგვაჩეროს. ენჯელაი არის სიახლოვას მოწმე. უნდა ყლეობები დაგვაჯეროს. დავიღალე უკვე აღარ მინდა არ ჩემი და არ ჩემი სახის დანახვა და როგორც გოგოს ყლე მეგობარს დეიძე გინა მიოკებ რო უნდა გაჯვა. ვიცი გისწორდება ჩვენთან ბეთლი რო გვაქვს ძმაკაცებში თესლად იტასავებ და როგორც ყოველი მეორეც უკნა მე გიხმართ ამით შენ იბლატავებ. ჩვენთან თამაში არ ღირს ჩათვალეთ ეხლა ვარიგებ შვილებს. ეს სეზონია ნარდი რადგან მე და მოსკა ვაგორებ წყვილებს. ახ. ვთანხმდებით იმაზე, რომ იდეალური სეზონია. ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი სეზონია. ვთანხმდებით ასევე იმაზე, რომ ფინალში ძალიან მაგარი წყვილია. ერთ-ერთი ჯერჯერობით. ვთანხმდებით იმაზე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან მაგარი ფინალი გველოდება. ხო და ძალიან მაგარი ფინალის მოლოდინში Flow Flow-მ დაანონსა ფესტივალი, ჰიპ-ჰოპ ფესტივალი, Flow Flow Fest-ი, რომელიც ასევე აღწერაში არის და არის როგორი ამბავი, იცი? არ გასამაზი ამბავია რა. არტისტების კუთხით, რომლებიც იქ დაგვხვდებიან, season of ბეთლების კუთხით და მე ასევე შეგახსენებთ, რომ season of-ზე გვაქვს რამდენიმე ბეთლი, დოკი vs კადე, მაიკლა თოვლი vs ივაჯი მედმოსე და მოკლედ შოუთი დახუნძლული ძალიან მაგარი ორი დღე გველოდება 27 და 28 ივნისს. ჩაინიშნეთ save the date და შევხვდებით მთაწმინდაზე მოკლედ. ეგ არის პრინციპში. მადლობა რომ უყურებთ ამ გადაცემას. მადლობა რომ ისტორიის კვალდაკვალ მოდიხართ. საუკეთესო კეპებისთვის იცით რომ კეპკულტურა არსებობს, რომელიც აღწერაში არის, საუკეთესო კომპისთვის კიდე GS Shop-ი. თქვენ კი უყურებდით ჯოინერ ლუკასის სავტერო გადაცემას ზიკოსთან მე მისი უცვლელი წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე.